სად არის ეკლესია, ეს სიტყვა როცა არის ქვეცნობიერად ხედავენ, რომ ეკლესიას ძალუძს ისეთი პოზიციის დაფიქსირება, რომელიც იქნება მყარი და ძლიერი. დიახ. ძალას ღმერთი აძლევს. დიახ. და ღმერთი აძლევს სიმართლეში ძალას და ეკლესიას არა აქვს უფლება, რომ დამანგრეველ პროცესებში შევიდეს როგორც მხარდამჭერი ძალა, იმიტომ რომ ეკლესია უკვე თავის ეკლესიობას დაკარგავს, როდესაც არ იქნება იმ პოზიციაზე, რომელიც არის ღვთის წინაშე მართალი. პოლიტიკურად ცდილობენ, რომ ეკლესია გადაიყვანონ თავის მხარეზე, რომ გააძლიერონ თავისი, ვთქვათ, ეს და ძალა, ნუ რა, ხო. ეხლა რა არის? ეკლესია პოლიტიკური ორგანიზაცია არ არის. ვერ იქნება. და აქედან გამომდინარე, ვთქვათ, ესე იგი, აი ესე.